Iacob Gogebașuli, სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმართველობის პრეზიდენტი გიორგი ყორბეზაშვილი გახდა. Მან პრეზიდენტობის ერთი კანდიდატს ნოდარ ეჟიშვილს 10 ხმით აჯობა. Კანდიდატების ხმით არჩევნები დემოკრატიულ ვითარებაში ჩატარდა. Არჩევნების შედეგები გუშინ გვიან ღამით გახდა ცნობილი. გიორგი ყორბეზაშვილი თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმართველობის ყოფილი პრეზიდენტია. Მას უფლებამოსილების ვადა 2014 წლამდე ჰქონდა, თუმცა სტუდენტების ნაწილის პრეტენზიების გამო თანამდებობა მან დაახლოებით 2 თვის წინ სწორედ ამის გამო დაინიშნა რიგ გარეშე არჩევნები ჩატარდა ობიექტურად, კომისიამ გააკეთა რაც შეეძლო. Რა თქმა უნდა, იყო ჩვენს მიმართ ბრალდებები, ბევრი განცხადება შემოვიდა დარღვევებზე, არაერთი, 20 საჩივარი მაინც შემოვიდა იმ დარღვევებზე. Იყო ეს იგივე კანდიდატების მხრიდან საუბარი იმაზე, რომ ბეჭედი არ ესო ბიულეტინს და მართალია. Იყო საუბარი იმაზე, რომ ხელმოწერა არ იყო ბიულეტინზე და მართალია, თუმცაღა სხვა მხრივ ჩვენი დაცვის მექანიზმი მუშაობდა დამკვირვებლებით. Სტუდენტების აზრი ობიექტურად იყო გამოსახული. Da, poate fi mai chiar era excesivist galeși. La studentul nostru am văzut o tertmane tân, da, unde au prunc cei drept autorii dau, cei drept arșii de condes tertmane tân, au ucis lebat. Da, over studenți, de bismi studenți, omul s-a strulit de când a tăiat totul la șișe moslis, ati galeși ne va ria. Ședic sărat cei xbari alurat, am urcat erau din os moslis ședic, ședic i cori aluri. Tomsa dar govista suheru arcut, ședic i cori aluri. Ceule bime miuicneu. Ჩატარებულა თამარჩევნებს, თუმცა იმ დარღვევები იყო ნამდვილად.